მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის საინფორმაციო გამოშვებას. მე ირინა ცერცვაძე ვარ და მომდევნო რამდენიმე წუთს თქვენთან ერთად გავატარებ. ახლა თავაზობ იმ თემებს, რომლებიც დღეს ამერიკის ხმის ქართული რედაქციის ობიექტივში მოექცა. ბარაკ ობამა ბრიტიშ პეტროლიუმის წარმატებას კარგ ახალ ამბავს უწოდებს. ამერიკის პრეზიდენტი ფინანსური რეფორმის დამტკიცებას მიესალმება. ეუთო ყირგიზეთში პოლიციურ ძალებს გაგზავნის. მექსიკის ყურეში ნავთობის გაჟონვა შეჩერებულია. ბრიტიშ პეტროლიუმმა აპრილის კატასტროფის შემდეგ პირველად მოახერხა ნავთობის შეჩერება. ბრიტიშ პეტროლიუმი კმაყოფილია მექსიკის ყურეში დაზიანებულ ჭაბურღილზე ახალი სარქველის დაყენების შედეგებით. ბიპის წარმომადგენლის სტივ რაინჰარტის განცხადებით, სარქველზე დაყენებული წნევის საზომი მაღალ ნიშნულზეა, რაც იმის დამადასტურებელია, რომ ნავთობი თითქმის არსაიდან აღარ ჟონავს. ბატონი რეინჰარტის განცხადებით, ოკეანის ფსკერზე მომუშავე ხელსაწყოებს ნავთობის გაჟონვის ფაქტი არ დაუფიქსირებიათ. ბრიტიშ პეტროლიუმის მიერ დაყენებულმა ახალმა სარქველმა წარმატებით გაუძლო 48 საათიან გამოცდას. ნავთობის მომპოვებელ გიგანტმა აპრილის კატასტროფის შემდეგ პირველად მოახერხა მექსიკის ყურეში ნავთობის გაჟონვის შეჩერება. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ და სენატმა ფინანსური რეფორმის კანონი უკვე დაამტკიცეს. უახლოეს მომავალში უკვე კანონს ხელს ამერიკის პრეზიდენტი მოაწერს. ამერიკის პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ სენატის საფინანსო რეფორმის კანონპროექტის დამტკიცებისთვის შეაქო. პრეზიდენტის განცხადებით, ახალი კანონმდებლობის თანახმად, ამერიკელებს აღარასოდეს მოუწევთ უოლ-სტრიტის შეცდომების გამოსწორებისთვის საფასურის გაღება. პრეზიდენტს მხედველობაში ჰქონდა ახალი კანონმდებლობით გათვალისწინებული პრევენციული ზომები, რომლებიც მიზნად ისახავს ბოლო ფინანსური კრიზისის მსგავსი მდგომარეობის დაძლევას. ეუთოს პოლიციელები მრჩეველებად იმუშავებენ ყირგის კოლეგებთან. ჩვენ დამოუკიდებლად სამშვიდობო ოპერაციებს არ ვახორციელებთ, აცხადებს ორგანიზაციის წარმომადგენელი. ეუთო ყირგიზეთის სამხრეთში ადგილზე სიტუაციის შესწავლის მიზნით პოლიციის 52 ოფიცრის გაგზავნა საპირებს. ყაზახეთის ქალაქ ალმაატაში მიმდინარე არაფორმალურ შეხვედრაზე ეუთომ ყირგიზეთისთვის დახმარების აღმოჩენის გზებზე იმსჯელა. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ეუთოს მიერ წარგზავნილი პოლიციის ოფიცრები ადგილობრივ სამართალდამცველებს ყირგიზეთის სამხრეთში წესრიგის დამყარებაში დაეხმარებიან. ეუთოს წარმომადგენლის ქალბატონ ვირჯინია კოლოუდონის განცხადებით, პოლიციელები მრჩეველებად იმუშავებენ ყირგის კოლეგებთან და მათ ქვეყნის სამხრეთში წესრიგის აღდგენაში დაეხმარებიან, ასე რომ ჩვენ დამოუკიდებლად სამშვიდობო ოპერაციებს არ ვახორციელებთ. ამერიკის ხმის დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. უყურეთ ჩვენ საინფორმაციო გამოშვებებს ვებგვერდზე www.amerikishma.com. იყავით მუდამ საქმის კურსში იმისა, თუ რა ხდება მსოფლიოს გარშემო და გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა. ბოლოს კი გიტოვებთ სიცხისაგან შეწუხებულ ჰოლანდიელებს, რომლებმაც გასაგრილებლად უჩვეულო საშუალებას მიმართეს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, თუ როგორ ეჯიბრებოდნენ ჰოლანდიელები ერთმანეთს გასაბერი ნავებით, შემდეგ როგორ ჩახდნენ მდინარეში და ბოლოს ტალახის აბაზანებით მიიღეს. აი ასეთი პასუხი გასცეს მათ ცხელ ზაფხულს. Thank you.